მოდით აბა მეგობრებო, კიდევ ძალიან საინტერესო ფილტრი და ავირჩიოთ ტრენდები. აბა ამ ტრენდებში რა იქნება, ვნახოთ. მოკლედ კიდევ რა მინდოდა მეთქვა, აბა შემიფასეთ. ანუ მეორე ტელეფონზე გადავიტანე აქაუნთი, iPhone 12-ზე, ყველა მიცის რომ ორი ტელეფონი მაქვს. iPhone 12-ზე გადავიტანე ეს TikTok-ის აკაუნტი და აბა ეხლა მითხარით აქ გადაღების მანერა თუ განათება, მოკლედ თუ მოგწონთ, უკეთესია ვიდრე წინა ტელეფონზე იყო, უკეთესად ვჩანვარ? ლამაზი სურათია, ასე ვთქვათ, მოგწონთ თუ არა, კომენტარებში მომწერეთ. მოკლედ წავიდა, ბევრი ლაიქები მინდა, კომენტარებში ბევრი სტიკერები და გამიზიარე. აბა ვნახოთ ყურსასმენი. აი ეს ახალი ყურსასმენები უსადენო და უშნურო, შნურის გარეშე. ნუ მოკლედ ესენი მომწონს და იყოს მესამეზე. მაინტერესებს ლამაზი გლოსები, ზუსტად აი ამ ფერის გლოსი მინდა მაჩუქეთ ვინმე. მართლა ძალიან მინდა მეოთხეზე. ეს არის რაღაცა crumble, არ ვიცი რა არის, რაღაცა სინაბონის ვარიანტია, მაგრამ სინაბონები მე არ მიყვარს, მერვეზე იყოს. ეს რა არის? Star face. აა, სახეზე რომ მიიწებო, ესენი ეხა მე უკვე იმ ასაკში აღარა ვარ, უკვე ცოტა ძალიან ბებერი არა, ასაკიანი. მეცხრეზე. კრემია თუ რა წერია აზზე არა ვარ, მაგრამ მიყვარს ეგეთი ბიუთი რაღაცები, მეორეზე იყოს. აჰა, გლოსი რო იდება, ეგეთი, მაგრამ მე ვფიქრობ ცოტა მოუხერხებელია, რა ვიცი, ჩემი აზრით, ამიტომ no. არ მინდა ეგეთი кейსი. ჩანთა. აი ეგ ჩანთა არის საუკეთესო ვარიანტი იმ შემთხვევაში, როცა მიდიხარ სადმე დიდი ოჯახით, ბევრი ბავშვებით, შიგ ბევრი რაღაცა ეტევა, უზარმაზარია, არაფერი არ დაიკარგება, არაფერი არ ფუჭდება, ნუ მოკლედ, მაგრამ ნუ ძალიან ხშირადაც არ მჭირდება მეექვსეზე იყოს. მეათეზე ნეტარ 100 დავსვავ, ღმერთმა იცის მე. ზოგადად როგორც ძალიან მცივანი ადამიანი, მეხუთეზე. შავი. კი ბატონო, მიყვარს შავი მაისური და მეათეზე იქნება. რაღაცა თოჯინა. მოკლედ მეგობრებო, მომეწონა ბევრი ლაიქები, კომენტარები და გამიზიარე. პაკა!